სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობა ადამიანის ჯანმრთელობის უფლების მნიშვნელოვან შემადგენელ ნაწილად ითვლება. თუმცა ამ თემაზე საჯარო დისკუსია ერთგვარად ტაბუირებულია. სტიგმა, ორმაგი დისკრიმინაცია, სტერეოტიპული მიდგომები და ბარიერები კიდევ უფრო ძლიერდება მაშინ, როდესაც საქმე ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონებისა და ქალების სექსუალურ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობას. საქართველოში ნახავთ, რომ არც ერთი საავადმყოფო, არც ერთი სერვისი არ არის მისაწვდომი შეშემო ქალებისთვის. გინეკოლოგიური კაბინეტები, მამოლოგიური კაბინეტები, სკრინინგები, რომელშიც როგორც ქალი ერთვება პროგრამულად 25 წლიდან ზევით ქალები, მათ შორის შეშემო ქალები, რა თქმა უნდა, ნახავთ, რომ მათთვის ხელმისაწვდომი არ არის. ანუ გამოდის, რომ სახელმწიფო უამრავ ფულს ხარჯავს რაღაც მომენტში ქალთა ჯანმრთელობისთვის, სიმსივნის პრევენციისთვის, მაგრამ შეშემო ქალები ვერ იღებენ ამ სერვისს. დამოკიდებულება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რატომღაც შეშემო ქალებს არ გააჩნიათ სქესი, მათ ქალთა მოძრაობაშიც ვერ ნახეს თავისი ადგილი, არა მარტო ფართე საზოგადოებაში, ზოგადად ძალიან იშვიათად ნახავთ, რომ ზოგად ქალთა საკითხებზე შეშემო ქალიც იყოს ჩართული. სექსუალური ძალადობის შემთხვევები ძალიან ხშირია ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ქალების მიმართ და ასევე მენტალური შეზღუდვის მქონე ქალების მიმართ. ხშირ შემთხვევაში შეიძლება მენტალური შეზღუდვის მქონე ადამიანმა ვერც დაიდენტიფიცირდეს, რომ მოხდა მის მიმართ ძალადობა და ეს სახელმწიფო სამწუხაროდ არ აქვს ამ მიმართულებით სწორი და მკაცრი პოლიტიკა. როგორც გითხარით, ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ქალების შემთხვევაში მიმართვის დროსაც არ ხდება დროული და სწორი რეაგირება, იმიტომ რომ რადგან მას აქვს ფსიქოსოციალური საჭიროება, ანუ არ უჯერებენ, ეს ხშირი ფაქტია. საფრთხე არის ის, რომ შეშემო ქალს თუ არ გავაძლიერებთ ეკონომიკურად, უფლებრივად, არის იმის საფრთხე, რომ ყოველთვის მშობლები არ ეყოლებათ, ხო? და დარჩნენ მეზობლების ნათესავების ამარა. და შესაბამისად გვაქვს ესეთი ფაქტები, სადაც ილახება, ასე ვთქვათ, მქონებრივი უფლებები ძმის მიერ, ოჯახის წევრების მიერ. არის თბილისში ცხოვრობს ერთი ქალი, რომელიც გამოაგდეს უბრალოდ სახლიდან და მემკვიდრეობაც კი ვერ მიიღო და ის არის საფრთხე, რომ ეს ადამიანები უბრალოდ დაიკარგნონ, უბრალოდ სადღაც ინსტიტუციაში შეიძლება ცხოვრობდნენ, იმიტომ რომ არავის არ უნდა მათზე ზრუნვა და იმის უნარი არ აქვთ, რომ თვითონ გაძლიერდნენ. და ყველაზე დიდი საფრთხე ის არის, რომ ჩვენ კარგავთ მოქალაქეებს, პოტენციალს, რომელსაც შეუძლია ჩვენი ქვეყნის შენებაში შეიტანოს საკუთარი წვლილი, უბრალოდ გასუსვამთ მათ და ანუ გავიწყდება. დახურული ტიპის დაწესებულებების გაუქმება აუცილებელია და აუცილებელია ამ ქალების ინტეგრაცია მოხდეს საზოგადოებრივ ცხოვრებაში. სანამ დახურულ ტიპის ორგანიზაციებში ცხოვრობენ შეშემო ქალები, მანამდე ვერ დავიცავთ სათანადოდ მათ უფლებას, იმიტომ რომ მინიმუმ ჰიგიენური საშუალებებიც კი არ მიეწოდებათ იმ დოზით, რა დოზითაც სჭირდებათ. და ხდება იძულებითი აბორტები, იძულებითი სტერილიზაცია მედიკამენტოზური და ეს სავალალო მდგომარეობამდე მიგვიყვანს საბოლოო ჯამში. თემის მნიშვნელობიდან გამომდინარე, აჭარის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა მშობლების კავშირმა ორგანიზაციებთან ცვლილებები თანაბარი უფლებებისთვის და კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის თანამშრომლობით ინტელექტუალური შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონათა და ქალთა გაძლიერების პროექტზე იმუშავა. პროექტი 50 ქალს და 200-მდე ოჯახის წევრს მოიცავდა. სამწუხარო რეალობა იყო ის, რომ ვერ ვიპოვე საქართველოს მასშტაბით, არა მარტო აჭარის მასშტაბით, ვერ ვიპოვე საქართველოს მასშტაბით სექსოლოგი, ვინც შუალოდ ჩვენც მოგვაწვდიდა ინფორმაციას და აქვს გამოცდილება მუშაობის შეშემო ქალთან ან პირთან. ზოგადად გამოიკვეთა ის, რომ მშობლები მიმართავენ ნევროლოგებს, ფსიქიატრებს, როდესაც არის სექსუალური მოთხოვნილებიდან გამომდინარე ქცევის სირთულე ან პერვაზიული აშლილობა და ხდება მედიკამენტოზური ჩარევა, რაც არასწორია. ხშირად ამ დროს უნდა მოხდეს მასტურბაციული ქცევის დასწავლა, სად შეიძლება, სად არ შეიძლება, ასევე პირადი ჰიგიენა, რისკი, არა მარტო საქართველოსა, სხვადასხვა ქვეყნის კვლევებიც რომ ნახე, რისკი სექსუალური ძალადობის ინტელექტუალურ შეშმო შემთხვევაში უფრო მაღალია ვიდრე ტიპური განვითარების მქონე ქალებში, ნუ იმის გამო რომ ძალადი ამას კარგად იყენებს, სათავისოთ იყენებს ასე.
რა ვთქვა. და მნიშვნელოვანია იცოდეს საკუთარი სხეულის შესახებ, კონდეს აღქმა საკუთარი სხეული, სად შეიძლება შეეხონ, არ შეეხონ, ან თვითონ სად არ უნდა შეეხოს, რომ ვიღაცის პირადი საზღვარი არ დაარღვიოს. მნიშვნელოვანი არის ამ დროს ოჯახების გაძლიერება, მხარდაჭერა და ინფორმირება, თუ რამდენად მნიშვნელოვანია და იმის ცოდნა, რომ მათ შვილს, ოჯახის წევრს დაიქნება ეს თუ არ აქვს მნიშვნელობა ძმა, რომ აქვს უფლება შექმნას ოჯახი და იცხოვროს იმასთან ერთად, ვისაც თვითონ გადაწყვეტს. რა თქმა უნდა, ეს სრულწლოვან ასაკში და შესაბამისად, როდესაც იქნება მზაობა. და როდესაც ხედავს, რომ ეს ჯანსაღი ურთიერთობა, მან ხელი უნდა შეუწყოს პირიქით და არა შეუშალოს იმის გამო, რომ რაღაც ტიპის შეზღუდვა აქვს თავის შვილს. გავიხსენებ ერთ-ერთ შეხვედრაზე, ერთ-ერთი ქალბატონის კომენტარს. იყო სპეციალისტი, არ იყო მშობელი, თუმცა ყავდა ტიპური განვითარების მქონე ორი გოგონა შვილი და ექონდა ესეთი შეხედულება, რომ გინეკოლოგთან როგორ მივიყვან ჩემ შვილს, მე მეზობელი რა სიტყვის. საზოგადოების შეხედულებები ძალიან მნიშვნელოვანია მათ თვით სხვა რა სიტყვის, რას გააკეთებს და რეალურად ამ დროს ის პერიოდი, რაც მნიშვნელოვანია მათთვის, საკმაოდ იზრდება და თან ხშირად არის ის ბარიერებიც, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებს არ აღიქვამენ ის, ვინც შეიძლება რომ შემიყვარდეს ან მასთან მქონდეს ურთიერთობა, შეუძლებელია რომ მასთან მან შექმნას ოჯახი, ხშირად ასე აღიქვამენ ხოლმე, რაც ქმნის ძალიან დიდ ბარიერს რეალურად. და განსაკუთრებით ინტელექტუალური შეზღუდული შესაძლებლობის შემთხვევაში ბავშვებადაც კი აღიქვამენ და მოიაზრება, ის ჩემი ბავშვი 27 წლის გახდა და იქ უკვე ის, რომ მისი შვილი 27 წლისა და ზრდასრულია და შესაბამისად მიუხედავთ იმისა, რომ აქვს რაღაც ტიპის შეზღუდვა, 27 წლის ასაკის მოთხოვნილებები აქვს ბიოლოგიურად, ამას არ აკავშირებენ. პრობლემის დასმა არის პირველ რიგში, რომ ეს პრობლემაა ქვეყანაში, რომ არ გვაქვს სერვისები, რომელიც უზრუნველყოფს ინფორმაციის მიწოდებას, არამხოლოდ შეშმოპირებთან, არამედ ტიპური განვითარების მქონე ბავშვებსაც არ აქვთ ინფორმაცია ჯანსაღი სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ. შეიძლება საერთოდ არ ქონდეს გოგონას ან ადამიანს სექსუალური ცხოვრება და არც სურვილი ამის, თუმცა მნიშვნელოვანია ამ ინფორმაციის ცოდნა იმისათვის, რომ სექსუალური ძალადობისგან დაიცვას თავი. იყო შემთხვევები, რომ აი თურმე მე რო ავტობუსში ასე მეკცეოდა ის კაცი, ესე იგი ჩემზე სექსუალურად ძალადობდა, მე მავიწროვებდა. და მნიშვნელოვანია ამ ინფორმაციის ცოდნა მათთვის, რომ არ მოხდეს სექსუალური შევიწროვების ან ძალადობის მსხვერპლები. არაერთი საერთაშორისო თუ ადგილობრივი კვლევა და გამოცდილება მოწმობს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონებსა და ქალებს არ მიეწოდებათ ინფორმაცია მათი სექსუალური და რეპროდუქციული უფლებების შესახებ. ინფორმაციის არ ქონა, პირადი სივრცის იგნორირება, გოგონებისა და ქალების სურვილებისა თუ ინტერესების უგულებელყოფა, სერვისების ხელმიუწვდომლობა, სამედიცინო პერსონალის მხრიდან მცდარი რწმენა წარმოდგენები, მგრძნობელობის დაბალი ხარისხი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თემისთვის რეპროდუქციული და სექსუალური უფლებების მხრივ გარემოს უფრო მეტად უთანასწოროსა და საფრთხის შემცველს ხდის. ასეთ დროს ისევ მშობლები ერთიანდებიან, ისევ მშობლები ცდილობენ საკუთარი შვილებისთვის დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებასა და გარემოში არსებული რისკების შემცირებას. ჩვენთვის შუშუმო თემისთვის მით უმეტეს ინტელექტუალური შეზღუდვის მქონე მიმართულებით ეს თემა ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, რადგან ხშირი შემთხვევებია, როდესაც ვერ ხდება იდენტიფიცირება ძალადობის ფაქტების. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩემი შვილის დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხი გაიზარდოს და მის ცხოვრება იყოს ღირსეული და თანაბარი თანატოლებთან მიმართებაში. ყველა დედის და მშობლის ფიქრი მიდის იქამდე, თუ რა იქნება მის შემდეგ. ამიტომ ძალიან ბევრი მუშაობა გვჭირდება ჩვენ მშობლებს, ჩვენ შვილებთან, რომ რაღაცა დამოუკიდებლობის ხარისხს მივაღწიოთ, რაღაცა შედეგი რო დავდოთ, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ამაში ხელისუფლება ვერ გეხმარება იმ დოზით, რა დოზითაც ეს არის საჭირო. ეს თემა უნდა ისწავლებოდეს, უნდა დაიწყოს ამ თემაზე საუბარი საზოგადოებამ უფრო გახსნილად, რომ არ ხდებოდეს მსგავსი
ისეთი ძალადობის ფაქტები, რადგან აქ ორი მხარეა რეპროდუქციული განათლება, რაც მოიცავს იმას, რომ ვთქვათ, ქალი იყოს როგორც ქალი, გააჩინა შემდეგ შვილი და ასე შემდეგ, მაგრამ ხშირ ეს უკავშირდება მეორე მხარესაც. აი ვთქვათ, თუ ქალმა არ იცის პირადი საზღვრები, არ იცის როგორ დაიცვას თავი მოძალადისგან, ამ შემთხვევაში ამ თემაზე აუცილებელია მასთან ვისაუბროთ მისთვის გასაგებ ენაზე. ამიტომ თუ ამას არ გააკეთებს ან სკოლა, ან კონკრეტული პასუხისმგებელი სტრუქტურა, ამას ვაკეთებთ პროექტის ფარგლებში ის ხალხი, ვისაც ვისი ინტერესიდანაც ეს გამოდის, ხო? აი ჩვენი შვილების ინტერესი, ჩვენი ინტერესია, რომ ჩვენი შვილები იყოს დაცული. გარდა ამისა, საზოგადოებას და ხელისუფლებასო თავი დავანებოთ, ოჯახებშიც კი ვერ წარმოუდგენიათ, რომ შეიძლება ინტელექტუალური შეზღუდვის მქონე ქალბატონს ყავდეს შვილი, იყოს მეუღლე და იყოს დედა. როგორც უფლება დამცველები აღნიშნავენ, მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებს ხელი მიუწვდებოდეთ მათი ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვან სერვისებზე, ყოველგვარი საჭიროების გათვალისწინებით და ასევე გარემოზე, რომელიც იქნება ჯანსაღი, ღირსეული და უსაფრთხო, შესაბამისი ინფორმაციითა და თავისუფალი არჩევანის უფლებით გამტკიცებული.